როგორ წაიკითხავდი ამ სიტყვას? ეს სიტყვა იკითხება შენა. და ამ სიტყვას როგორ წაიკითხავდი? ეს სიტყვა იკითხება სქუზა. რატო? იმიტომ რომ ეს და ჩ-ის შემდეგ როცა არის ე და ი, ეს ორი ასო იკითხება შ. და როცა ამ კომბინაციის შემდეგ არის ა, ო და უ, მაშინ ეს და ჩ იკითხება სქ. ამიტომ შენა, სქუზა. კიდევ ერთი. შენა, სქუზა. შ, სქ. მინდა შეგახსენო, რომ მომწერო პირადში, რომ უფრო მეტად გაიგოთ ჩემს კურსებთან დაკავშირებით. არ ინანებთ.